რუსი სამხედრო ნებისმიერ დაკავებული ქართველი მესაზღვრეები გაათავისუფლეს. კობა მაჭარაშვილი და გიორგი კერესელი ძეობის სამშობლოში იმყოფებიან. მესაზღვრეები რუსმა სამხედროებმა ხუთშაბათს საქართველო-რუსეთის საზღვრის სიახლოვეს დაღესტნის მონაკვეთზე დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აქტიური მუშაობის და მხარეებს შორის მიღწეული შეთანხმების შედეგად ქართველი მესაზღვრეების გაათავისუფლება უმოკლეს ვადაში მოხდა. სასაზღვრო პოლიციის ლაგოდეხის სამმართველოს ორი მესაზღვრე მიმდინარე წლის 27 ივნისს მიღებული გეგმიური დავალების შესაბამისად საქართველო-რუსეთის სახელმწიფო საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე გადავიდა დროებითი საზაფხულო საგუშაგოს გასახსნელად. გარკვეული დროის შემდეგ მესაზღვრეებთან კომუნიკაცია შეწყდა, რის შემდეგაც დაიწყო მათი ძებნის ღონისძიება. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარ ფაქტს დეტალურად იკვლევს.